მე ცხოვრობ ქალაქ ბერშევაში 6 წელია უკვე ისრაელში ცხოვრობ და როგორი დაძაბულობაც ახლა იყო ესე დაძაბულობა ჯერ ამ ქვეყანაში არ ყოფილა გუშინ საღამომდე ჩემ ქალაქში იყო სიმშვიდე არაფერი არ იგრძნობოდა სადღაც ღამის 3 საათზე ჩაითო სირენა რომელიც გრძელდებოდა 2 საათის განმავლობაში და ეს სირენა გაფრთხილებს რომ საშიშროება ჩამოვარდეს ბომბი და უნდა დაეშეეფარო ჯავშან ოთახს ჯავშანი ოთახი ყველა საათს აქვს ეს არის რომელიმე ოთახი ან კიდე კალიდორი სადაც ხოვრობ იგეუბნებიან რომ ეს არის ჯავშანი ოთახი. რაც შეეხება ამ წუთებში სიტუაციას არის სიმშვიდე, არანაირი დაძაბულობა არ იჩნევა ჯერჯერობით, სხვადასხვა ქალაქებში კი არის როლები ისე, მაგრამ ნუ ჩემ ქალაქზე მოგ საუბარი. მადლობა საქართველოს საელჩოს, რაც შეეხება გამოაქვეყნა ყველანაირი ნომერი, ყველა თანამშრომლის ნომერი და უკავშირდეთ თუ იმეს რამე პრობლემა შეექმნება, დახმარება სჭირდება.